სცენაში მედიას სწავლება ღირსეული პასუხი 2023 დაიწყო. მიზანი მედიის წარმომადგენლებისთვის იმ უნარჩვევების გამომუშავება, რაც მათ ჰიბრიდული გამოწვევების პირობებში და კრიზისული სიტუაციების დროს პროფესიული საქმიანობის ეფექტიანად განხორციელებაში დაეხმარება. სწავლების სცენარია დეზინფორმაციისა და პროპაგანდის შესახებ ცნობიერების ამაღლება, სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის გაღმავება და კრიზისულ თუ კონფლიქტურ სიტუაციებში უსაფრთხოების უნარჩვევების განვითარება. Проекц бригада უკვე მეშვიდეჯერ მასპინძლობს და სწავლების გეგმის შესაბამისად ბრიგადის ორგანულ ძალებთან ერთად ჩართულია სხვადასხვა გვარეობის ქვედანაყოფები. მედიის წარმომადგენლები ბაზაზე იცხოვრებენ 5 დღის განმავლობაში სამხედრო წესების დაცვით. სწავლებას აქვს ძირითადად 3 მიზანი. პირველი რიგში ეს არის დეზინფორმაციისა და პროპაგანდის შესახებ ცნობიერების ამაღლება. მეორე არის სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის გაღმავება და მესამე ჟურნალისტებისათვის იმ უნარების და ცოდნის მიცემა, რომელიც მათ აუცილებლად გამოადგებათ კონფლიქტური სიტუაციების გაშუქებისას. ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევაა, რადგან მსგავსი პრაქტიკა არ გვაქვს და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ჟურნალისტმა იცოდეს ასეთ ვითარებაში როგორ მოიქცეს, რადგან ჩვენი ვალდებულებაა, რომ საზოგადოებამდე სწორად მივიტანოთ ინფორმაცია.